ახლა დავიწყო? დავიწყეთ. დავიწყეთ. ჩერი. იყო და თამას გეხოცები მე გადა სამონტაჟომო კიდე. პირველად თქვენ ახავთ კადრებს რომელიც ეთერში არასოდეს ხვდება. ბაკუ რამდენ დააფიქსე რომ ორის ნახევარია ღამის. აი ღამია ვინ? ღამია, ღამე და ეხა ვიწებს. პირველად თქვენ ახავთ გადაცემის წამყვანს ეკრანს მიღმა. პირველად წამყვანის საკუთარი პირადი შესახებ. ბო, ნაუ ბო. ეს თქვენი გადაცემა. აი, სამა კამერა დახედა. აი, იმას ეს რომ ეკუთვნის. აი, იგი მახსოვს, პირველად უნახე. ასეთი რეალური შოუ ჯერ არ გაკეთებულა. ექსკლუზივი მოგეცით ასე რა. ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ. ყოველ სამშაბათს 9:00 საათზე.